გასათაუღეს მესამეთ კიდე ტესტი და ხვალ იქნება ნამდვილი პასუხი. გუშინდელი აღებულიც უარყოფითი იყო. ჯერმა კი დადებითი დაადასტურა. ეხლა სად იმყოფება თქვენი შვილი? გორის ჰოსპიტალში. არანაირი მსრანეს არ უკეთებენ, ჩვეულებრივად არის ოთახში. არანაირი მკურნალობა არ მიდის. ხო სახლში გამოუშვებენ, აცეცხი აქვს და აც არაფერი საერთოდ. დადებითი სხვა მიყოს და უარყოფით სახლში უშვებენ ორივე შემთხვევაში. ცოლქმარი და მეხუთე კლასელი ბიჭი ყავს კიდე. გარეთ არ გავსულა და არ ვიცი არაფერი ნამდვილად, ვერაფერს ვერ გეტყვით რა. და მე რეკომენდაცია მიიღეთ შესაბამისი უწყებიდან. არა, არაფერი, მათოს დაგვირეკა ეს რესურს ცენტრიდან მოგცეს, რომ სკოლაში არ გამოუცხადეთ, ის იზოლაციაში ვიყოს, რა არაფერი არის. სოფელია და ზოგი ისეთი ზოგი ასეთი. ეს თქვენ ბათუმში იყო, მაგრამ სოფლიდან გარე ჩემი შვილი არ გასულა. ანაკლიაში იყო 4-5 თვის წინა. ტორესა და იმას თავი დაანებო. ძალიან აკთხოთ. არანაირი სიმპტომი არ ქონდა, საზღვარგარეთ მიდიოდა და გაიკეთა მაგითო ტესტი. ამ დილის 4 საათზე უკაფრენილიყო ეხლა. თქვენ ეჭვი გაქვთ, რომ საიდან შეიძლება დაინფიცირებულიყო? არ ვიცი, არანაირი ის არ აქვს, არ ვიცი, ვერ გეტყვით რა. ესე რომ არ გაიკეთებ, ხო ვერ გავიგებდი საერთოდ რა ქონდა ბავშვს, ხო ვერ გავიგებდი არა. იქნებ იმასაც აქვს ასე და ვერ გავიგე. გადაედო იმისგან, ხო არაფერი ვიცით საერთოდ.